შვეიცარიაში ჟენევის მოლაპარაკებათა მორიგი რაუნდი დაიწყო. საერთაშორისო დისკუსიებში ქართული და რუსული მხარეების გარდა აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებიც მონაწილეობენ. მოლაპარაკებაზე თბილისი რუსეთის მიერ ძალის გამოუყენებლობის ვალდებულების აღების საკითხს დასვავს. სოხუმისა და ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლები კი თბილისისგან ტერმინ ოკუპაციის და ახლახან შემოღებული ნეიტრალური პასპორტების გაუქმებას მოითხოვენ. მოლაპარაკებებზე ქართული მხარის მიერ წამოყენებულ საკითხთა შესახებ განცხადება საგარეო უწყებაში გაკეთდა. ქართული მხარე კიდევ ერთხელ გაუსვამს ხაზს რუსეთის მიერ ძალის გამოუყენებლობის შესახებ ვალდებულების აღების აუცილებლობას და დააყენებს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე უსაფრთხოების საერთაშორისო მექანიზმების შექმნის აუცილებლობის საკითხს. მოლაპარაკებათა მეოცე რაუნდის დაწყებამდე სოხუმისა და ცხინვალის ერთ-ერთი ძირითადი მოთხოვნა რუსული მხარის თანათავმჯდომარემ გრიგორი კარასინმა გაახმაურა. არ არსებობს არავითარი საფუძველი, რომ ტერმინი ოკუპირებული ტერიტორიები აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის მიმართ გამოიყენონ. შეძლებენ თუ არა ჟენევის მოლაპარაკებებში მონაწილე მხარეები რაიმე შეთანხმების მიღწევას. კონფლიქტოლოგები ფიქრობენ, რომ ეს იმ შემთხვევაში მოხდება, თუ კი მოსკოვი დასავლეთთან პოზიციებს დათმობს. საკითხები, რომელიც ახლა არის წამოჭრილი, ეს ოკუპაციასთან დაკავშირებული თემები, პასპორტებთან დაკავშირებული თემები, მწვავე დებატების და მწვავე განჟის საგანი იქნება. მაგრამ თავი რისკი არ იქ რაზე იქნება დაბალებული. თავი ის არის, რამდენად მოახდინა დასავლეთის წარმომადგენლობამ რუსეთზე ზეგავლენა იმისთვის, რომ რუსეთმა თავის პოზიცია შეცვალოს. მე ჯერჯერობით ამის შანსებს ვერ ხედავთ. რასაც ქართული მხარე მოითხოვს, რომ თავდამსხმელობის შესახებ ხელშეკრულება იყოს დადებული რუსეთის ფედერაციასთან, რუსეთის ფედერაციის პოზიცია არის ესეთი, რომ ეს უნდა იყოს აუცილებლად აფხაზების და ოსების მონაწილეობით და უფრო მეტად, უფრო მათთან უნდა დაიდოს ვიდრე მოსკოვთან. ოსები იტყვიან, რომ ესე იგი მათ მიაჩნიათ, რომ საქართველოს მიერ რეგულარულად გამოყენებული ტერმინი ოკუპაცია მათთვის მიუღებელი, ისინი არ თავს ართულიან ოკუპირებულად, ამიტომ ვიდრე ტერმინი იქნება გამოყენებული, ისინი რაღაც დემარშებს მოაწყობენ. ახალი თემა შემოვიდა, ნეიტრალური პასპორტები არ არის ახალი თემა. 2010 წლის ოქტომბრიდან ეს პასპორტები უკვე არსებობს და აფხაზები ოსები არ იღებენ. და ასე ვიტყვი, როგორც არ ვიღებდით, ისე არ ავიღებთ. რამიზესაც არ ვიღებთ ჩვენ ქართულ პასპორტებს, იმიზეზე დაარავიღებთ ნეიტრალურ პასპორტს. მოხდება თუ არა შეთანხმება ამის შესახებ მოლაპარაკებათა მეოცე რაუნდის დასრულებისთანავე დაგეგმილ პრესკონფერენციაზე გახდება ცნობილი.